ბავშვს გაუმარჯოს, ჩვენ სიყვარულს გაუმარჯოს, ჩვენ ერთად ყოფნას გაუმარჯოს. წავიდა 2019 წელი და კიდევ ერთად ვარ და 2049 წელს კიდე იგივე ყოფას და მე კიდე არ ვიცი. მარი ამიწე ხელ მიუჭავ. რატო ნამიწეს მე თვითონ რატო? 2025. სულთავთ იყო, მაგრამ თვითონ და შეჩემი ყველაზე მაგარი მეგობარი. ჩემ გულში ხავე ყოველს. აი როგორ მეყარა. ეხა ამის გარეშე მითხარი როგორ გეყარვარ? მაინც? ხალე ამ. მაინც? მაინც.